მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ტარო. ასე თემაზე, რას მოგიტანთ გადადგმული ნაბიჯი. ამაზე ჩვენ ადრეს გვაქვს ჩაწერილი ვიდეო, მაგრამ მაშინ არ მახსოვს რა ინფორმაცია მოვიდა. Შეიძლება რამდენიმე ვიდეო ჩავწერო ერთი და იგივე, ნუ მსგავსი სათაურებით, მაგრამ განსხვავებული ინფორმაციით, იმიტომ რომ უბრალოდ შეუძლებელია რომ დაემთხვეს ინფორმაციები ერთმანეთს. ხან რომელი არკანი ამოდის, ხან რომელი, ხო? ტარო გაიშლება სქემის მიხედვით 6 პოზიციად. ნახოთ აბა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც გაჟღერდება ეს ინფორმაცია. ესე იგი, ჩვენ დავსვავთ 6 შეკითხვას ტაროსთან. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ტარო, ნახოთ აბა. თქვენი ფიქრები. პირველი. მეორე. თქვენი განწყობა კონკრეტული ჩანაფიქრის მიმართ. სურვილის ასრულების სიძლიერე. ხო, თქვენი განწყობა კონკრეტული ჩანაფიქრის მიმართ. Da, ai akve ikneba, akve ikneba, ai meores, da, de, ai akve, ai ese, nahetogo, ai ese, ai ese. Imitoro, akve chave gitrebi, tkerogor kredat echla, tkveni pikrebi, da, meore, tkveni gans, oba congret uličana pikris mimarta, akve chave gitrebi survilis, asolebi sicliere. Ar, survilis, asolebi sicliere, aram. Survilis ასრულების სურვილი, სურვილის ასრულების პოტენციალი, აი ეს უნდა დამეწერა. Survilis ასრულების, სურვილის სიძლიერე. Survilis სიძლიერე და არა survilis ასრულების სიძლიერე. Ესე იგი survilis სიძლიერე, აი ესე. Survilis სიძლიერე, კი ბატონო. Survilis სიძლიერე გვაინტერესებს ჩვენ, ესე იგი რამდენად ძლიერია თქვენში ეს survili. Ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Imisatvis rom șansebi gaizardos, perspectiva gaizardos, rom tkven miaghtsiot tkven chanapikrs. Mesame, radzaleps phlobt rom ibrzolot. Radzaleps phlobt rom tkven miaghtsiot tkven chanapikrs, kho? Apo nakhot. Mesame, meotkhe, kho, mivedit khelshemshleli faktorebtan. Khelshemshleli faktorebi meotkhe. Magiuri zegavlena, hecem și factorebi, zogata togur hedas, da, ce ave gitrebi. Magiuri zegavlena, erti, meore, șuri, adamieni vispridan, meore, da, mesame, problema sa cu tartaușia, hai să-ți mesame, acveios. Da, boloșe gitva, ara boloara, orice gitva da ușa, mehute, samgaro rogur hedat, sadhart. Tkven ai ehla. Sadim opebit. Mehute, rogur khedavt samqaro, sad khart. Tkveni adgili ma intereseb, sad khedavt samqaro. Da meekhse taros archeva. Taros archeva, usoret, taros archeva, ai ese. Pirveli. Pirveli, tkven ehla, tkveni pikrebi, rogur khedavt nakhot. Tkveni pikrebi. Თქვენ გამოსული ხართ იმ ჩარჩოებიდან, როცა თქვენები გეუნებოდნენ, თქვენიანები გეუნებოდნენ, თქვენ ამას ვერ შეძლებთ, რომ თქვენ ხართ უნიათო დაუშვათ ისე ბრჭყალებში ვამბობ. Თქვენიანები, ახლობლები რაღაცნაირად გაკნინებდნენ თქვენს პოტენციალს, თქვენს ენერგეტიკას, თქვენს უნარჩვევებს. Მაგრამ სინამდვილეში თქვენ ფლობთ რაღაცა პოტენციალს, რაღაცა გაქვთ თქვენ ისეთი, რაც ბევრს არ აქვს, გესმით? Რაც ბევრს არ გააჩნიათ, თქვენ გაგაჩნიათ აი ის პოტენციალი. Თქვენ შეგიძლიათ თქვენი მე გამოაჩინოთ, თქვენი მე წარმოაჩინოთ და თქვენ დაანახოთ სხვებს თუ რა შეგიძლიათ, თქვენ შეგიძლიათ ეს. Ნახეთ? Თქვენ ლიდერი ხართ ამ დიდ ბრბოში. Ლიდერი, რომელსაც აქვს საშუალება, შნო და მარიფათი ასე ვთქვათ. Meore, tkveni ganzqoba konkretuli chanapikris mimart,
ნახოთ როგორი განწყობა გაქვთ თქვენ კონკრეტული ჩანაფიქრის მიმართ. Რას გრძნობთ? ნახოთ, რას გრძნობთ? Კონკრეტული ჩანაფიქრის მიმართ, იცით რა არის? ეს არის ბრძოლა და თქვენ თავს აძლევთ უფლებას აი იმ გამოცდილებებიდან და იმ ცხოვრებისეული ცოდნიდან გამომდინარე, რომ თქვენ თავს მისცეთ უფლება, რომ თქვენ აი ეს დასახოთ მიზნად. Რომ თქვენ კონდეთ მიზნად აი ეს, რომელსაც სავარაუდოდ აბა ვნახოთ პერსპექტივა თუ ჩანს მოკლედ. Მეორე. სურვილის სიძლიერე. Აი აქ ჩანს ესეთი რამე, თქვენ დარწმუნებული ხართ თქვენ ძალებში. Და მიყვებით ცხოვრების დინებას, ნახეთ. თქვენ მიგიყვანთ ცხოვრების დინება იქ, სადაც თქვენი სურვილია. ამაში დარწმუნებული იყავით. უბრალოდ რა არის საჭირო? Მოეშვათ, არ დაიძაბოთ, გაუშვით თქვენგან ყოველგვარი დაძაბულობა და ყოველგვარი აგრესია, განთავისუფლდით. Უფრო პოზიტიურად განეწყვეთ, ხო? Ეს დაკავშირებულია უფრო ემოციებთან. ემოციები დაიმშვიდეთ, ემოციები. Საკუთარ თავს უთხარით, რომ ყველაფერი კარგად იქნება, ყველაფერი მშვენივრად იქნება, რომ ეს დღეებიც გაივლის, ეს მღელვარე დღეებიც გაივლის და დადგება თქვენ ცხოვრებაში მშვიდობა, სიკეთე და კმაყოფილება, ანუ თქვენი ცხოვრებით იქნებით კმაყოფილი. Მეორე. მესამე. რა ძალებს ფლობთ? ანუ თქვენი პოტენციალი ამ გამოჩნდება აქ. Რა ძალებს ფლობთ, რომ იბრძოლოთ თქვენი მიზნის მისაღწევად? Ну, სასწაული. ძალებს ფლობთ აი ასეც. ღვთისშეწევნა. ღვთისშეწევნა უზარმაზარი ენერგია ტრიალებს თქვენთან. Მაგრამ არ დაგავიწყდეთ, რაც უფრო დიდი პოტენციალი გაქვთ, უფრო მეტი მტრები იქნებიან თქვენს გვერდით. ეს აქსიომა, ეს ბუნებრივია. ამისთვის უნდა იყოთ მზად. მეოთხე, იმიტომ რომ ყველანაირად შეგიშლიან ხელს უარყოფითი ძალები, რომ თქვენ ჩანაფიქს არ მიაღწიოთ და თქვენი სურვილი არ აისრულოთ. მეოთხე, ხელისშემშლელი ფაქტორები. პირველი, აი ეს არის ხელისშემშლელი ფაქტორები. ხელისშემშლელი ფაქტორები. აქ ჩანს ესეთი რაღაცა, რომ თითქოს ჯერ კიდევ ძილში ხართ, ჯერ კიდევ ვერ გამოფხიზლებულ ხართ, ჯერ კიდევ ვერ დაგინახავთ ის წყალქვეშა დინებები თუ ის რაღაცები, რაც უნდა იცოდეთ. ახალი ხედვა ჯერ კიდევ მომავალშია თქვენთვის. აბა ვნახოთ მანამდე რეებია. მაგიური ზეგავლენა, ხელისშემშლელი ფაქტორები. პირველი, მაგიური ზეგავლენა. კი ბატონო, არის მას ერთი, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ დაუშვათ ვიღაცა აკეთებდეს რაღაცა ჯადოების ბალახებით და რაღაცეებით. Არა. შეიძლება იყვნენ მოშურნე ადამიანები, შეიძლება იყვნენ ჩაულებრივი მტრები, რომლებიც უბრალოდ თავიანთ უარყოფით ენერგიას, თავიანთ ფიქრებს გიგზავნიან. და ეს მთლიანობაში უკვე 1, 2, 3, 4 ადამიანის აი ესეთი უარყოფითი ენერგია უკვე ქმნის რაღაცა სერიოზულ ბარიერს, ხო? იმისათვის, რომ მიაღწიოთ რაღაც წარმატებას. აი ნახეთ, რაღაც ერთი ფაზლი აკლია თქვენს ბედნიერების ასრულებას. და ვნახოთ აბა შემდეგ, ხელისშემშლელი ფაქტორები გრძელდება კიდევ. არის თუ არა ხელისშემშლელი ფაქტორები ადამიანების მხრიდან შური? კი ბატონო, არის. არის, ნახეთ. ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ, რომ აი იმას ის აქვს უკეთესად, ჩვენზე უკეთესად ცხოვრობს, ჩვენზე უკეთესი მანქანა აქვს, ჩვენზე უკეთესი სახლი აქვს, თუნდაც ჩვენზე უკეთესი ოჯახი ყავს და მეც მინდა ისეთი, რომ ვიყო. მაგრამ იცით რა არის? ეს ადამიანები იმას კი არ ცდილობენ, რომ ისეთი იყვნენ, როგორც თქვენ ხართ და თავიანთი რესურსებით მიაღწიონ ამ ყველაფერს. Არა, იმდენს ვეღარ ფიქრობენ, რომ თქვენ ეს ყველაფერი თქვენი რესურსებით მოიპოვეთ, ხო? და ამიტომ მას ურჩევნია, რომ თქვენ გაგანადგუროთ აი ამ შურით, ამ ბოღმით, ვიდრე ცდილობდეს, რომ თვითონ განვითარდეს. მიხვდით, ხო?
ამიტომ შედარებას ახდენს აი ესეთი ადამიანების ადამიანის სულ. ის ისეთია, მე ესეთი ვარ, ის ისეთია, მე ესეთი ვარ და წარმოიქმნება უკვე შური. შური არის სერიოზული დამანგრეველი სხვადასხვა მინდა გითხრათ ენერგია ძალიან. Da, ერთი ადამიანის ენერგია ხო გასაგებია, მაგრამ როცა 2, 3, 4-ია ასეთი ადამიანი. Машин უკვე ეს უკვე სერიოზულ ენერგიასთან გვაქვს, ენერგიებთან გვაქვს საქმე. Ამიტომ ყველაზე კარგი გამოსავალი რომ დაუშვათ აი წარმატების პარალელურად იწუწუნეთ. წარმატების პარალელურად არილაპარაკოთ ბევრი თქვენ წარმატებაზე, თქვენ სახლობლებთან, მეგობრებთან, არავისთან არილაპარაკოთ თქვენ წარმატებასთან, წარმატებაზე. რამდენიცაც ძალიან ბევრია შურიანი ადამიანები. Ძალიან ბევრი არიან. Შეგახსენებთ დათა თუთაშხიაში, ვისაც გინახავთ ფილმი ბუდარა და ბუდარი ხას ამბავი. გახსოვთ რა დაემართებათ? Აი ასე. Არ უნდა წარმოაჩინოთ თქვენი ქონება, არ უნდა გამოაჩინოთ, ასე ვთქვათ, აფიშირება არ უნდა მოახდინოთ იმ წარმატების, რომელიც სინამდვილეში გეკუთვნით თქვენ. ეს არის ღვთისმადლი, რომელიც არის თქვენი, თქვენი საკუთარი. აი ეს უნდა გააცნობიეროთ, რომ წარმატება როცა მოდის თქვენთან, ეს არის თქვენი. Და რომ მადლობა უნდა წარმოთქვათ საყვალოს მიმართ და მორჩა, გაუფრთხილდეთ აი ამ წარმატებას. Არ უნდა ეცადოთ მის წარმოჩენას, უნდა გეცვათ მდაბლად, როგორ გითხრათ, უბრალოდ და არ უნდა ხვდებოდეთ ადამიანებს თვალებში თქვენი ფუფუნებით. არავის არ სჭირდება, ხო? პირიქით უფრო წარმოშობთ შურს და ბოროტებას, იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცა საცოდავად ცხოვრობდეს და სადღაც გაუჩნდეს შური. ახლა ნახეთ რა ხდება, შეიძლება ის საცოდავი ცოდვაშიც კი ჩააგდოთ. ცოდვაში, იმიტომ რომ ვინაიდან თქვენ ესე გამოდიხართ რაღაც კარგად ქუჩაში ჩაცმული მაგარი მანქანა ისა ესა და ამ დროს ვიღაცა საცოდავი ბუნკერში იქეკება და გინახავთ თქვენ ესეთნაირად ესე მდიდრულად და ამ დროს იმას შური გაეღვიძება იმ საცოდავ ადამიანს. ამიტომ არ გინდათ. Მე ისე მაგალითისთვის მომაქვს. არ გინდათ ეს თქვენი ქონების და თქვენი ავლადიდების წარმოჩენა, ასე ვთქვათ. იყავით უბრალო ადამიანები, მიუხედავად დიდი სიმდიდრისა, მიუხედავად დიდი თანხების ფლობისა, ასე ვთქვათ. დიდი თანხა, ეს დიდი ძალაუფლება, მაგრამ ეს ძალაუფლება თქვენი იყოს, მოდით, თქვენთან იყოს. ისიც გეყოფათ, რომ თქვენ ამხელა ტვირთი გაქვთ საზედი, თქვენ გონიათ დიდი ქონება ბედნიერება? Არა. რაც უფრო მეტი ქონება აქვს ადამიანს, უფრო მეტი პრობლემაა. Და უფრო მეტი ტვირთია კიდევ. ამიტომ თქვენთვის შეინახეთ აი ეს ტვირთი თქვენთვის და სამყაროს უთხარით მადლობა, მადლობა ღმერთო რომ მომეცი აი ეს ეს სიმდიდრეა თუ რაც არის ეს კეთილდღეობა, ეს მატერიალური კეთილდღეობა და მომეცი იმდენი გონება, იმდენი სულიერი როგორ გითხრათ სიბრძნე, ისეთი იმდენი სიბრძნე, რომ მე შევძლო ამ ტვირთის ტარება. რამდენადაც დიდი ფული და ფუფუნება, ეს არ არის მსუბუქი ტვირთი, ეს არის მძიმე ტვირთი. ვიღაცა შეიძლება ახლა გაუკვირდეს, რასაც მე ვამბობ. ეს სულაც არ არის დიდი ბედნიერება, ეს არის დიდი ტვირთი. Ну, კარგით, ეს კიდე სხვა თემაა და სხვა დროს ვისაუბროთ ამაზე და უფრო კარგად გაგარკვევთ, რატომ არის დიდი ტვირთი. Კარგით, შემდეგ მეოთხე, მეხუთე. სამყარო როგორ გხედავთ? სათხართ. თქვენი ადგილი, აი ხა სათხარი, სად იმყოფებით სამყაროში? აბა ნახოთ. სამყარო როგორ გხედავთ? სამყარო თქვენ ხედავთ გამოფიტულს, დაღლილს, დაცლილს. დაცლილს და იცით რა არის? აი ეს ენერგია თქვენ უნდა აკონტროლოთ. სად დაკარგეთ? სად მიდის ეს თქვენი ენერგიები? რამ შეგიჭამათ? ეს ხომ თქვენი ენერგიებია, ხო? აქ ვერავის ვერ დაადანაშაულებთ. ვერავის. კი, როგორ არა, მესმის შურიანი ადამიანის ფიქრები მოქმედებს, მუშაობს როგორც მაგია ისე, მაგრამ თქვენ რაც გჭირთ? ეს არის ფიქრები. ეს არის ემოციური გამოფიტულობა, ესენი ენერგიებისგან დაცვა. ადამიანის იმუნიტეტი, რომელიც შეიძლება ითქვას ნულზეა. აქ მეხუთეა ეს, ხო? მეხუთესთან დაკავშირებით სამყარო როგორ გხედავთ? ხედავთ ასე. დაბა სათხართ. სათხართ. საერთოდ სამყაროში თქვენი ადგილი, აი ხა სათხართ. რა სიტუაციაში? დიდ ენერგიებში. მიუხედავად ასეთი გამოფიტულობისა, რომ თქვენ იმუნიტეტი, დაცვის უნარი,
ძალიან დაბალი გაქვთ და შეიძლება იყოს რომ თქვენი ფიქრები, თქვენი ნეგატიური ფიქრები, რომელიც აი როგორც ხრიგი, როგორც ბალასტი, ისე ტვირთავს თქვენ ცხოვრებას, თქვენს გონებას, რაღაც უსარგებლო ფიქრები, მაინც თქვენ ძალისხმევას იჩენთ, რომ აი აწვევით მაინც თქვენს მიზნებს, თქვენს სურვილებს, რომ მიაღწიოთ იმას და აქ ჩანს ეს. თქვენი ენერგიები მახვილის ფორმის, თქვენ ვერაფერ ვერ გაგაჩერებთ და ხომ არ არის შემთხვევით აი ეს მახვილის ფორმის ადამიანი ამ ენერგიებში ხომ არ არის ის რომ მიზეზი რომ თქვენ იფიტებით ასე. ხომ არ არის. ეს უკვე თქვენ თავს უნდა შეეკითხოთ. გადაჭარბებული არ მოგივიდეთ, ხო? გადაჭარბებული არ მოგივიდეთ, იმიტომ რომ ჩანს თქვენი ფსიქიური გამოფიტვა. თქვენ ფსიქიკური გამოფიტვა და აი ამის იგეშინოდეთ ცოტა. ზომიერება დაიჭირეთ, სამყაროს უყარ ზოგადად ზომიერება და მეექვსე ვნახოთ ტაროს რჩევა. რას გირჩევთ ტარო ვნახოთ. ტარო გირჩევთ. რაღაცისგან განთავისუფლებას. რაღაცა არის ტვირთი თქვენს კისერზე. ითხოვს პირდაპირ განთავისუფლებას და ეს თქვენს გინდათ რომ განთავისუფლდეთ ამ რაღაცისგან. და აქ ჩანს კიდევაც მიამბოხე სულის ადამიანი ჩანს აქ, რომელიც თავისუფლდება აი ამ რაღაცა ბორკილებისგან, რაღაცა წნეხისგან. აქ ჩანს ადამიანი, რომელიც ფთებშესხმული, მაგრამ რა ვუყოთ იმ ქვეწარმავალს, რომელიც შემოხვეული ამ ადამიანზე, რომელიც აფრკოლებს, რომელიც აღრჩობს, ხო? აი თითქოს წინსვლაში გიშლით ხელს. გინდათ თავისუფლება, კი როგორ არა ბორკილებს წვეთთ. ხელში გიჭირავთ როგორ აქვია მას, კელაპტარი კი არა და ცეცხლით ანთებული ლამპარი. ანათებთ გზას, მაგრამ შემოხვეულია თქვენს კისერზე აი ეს ქვეწარმავალი. ანგელოზის დიდი ფრთები, რომელიც ცდილობს რომ გაგიყვანოთ აი ამ რაღაცა სიტუაციიდან. აბა ვნახოთ გამოსვლა ამ სიტუაციიდან. ანუ რას მოგიტანთ გადადგმული ნაბიჯი, ჩვენ ვსაუბრობთ მაინც ამაზე. რას მოგიტანთ გადადგმული ნაბიჯი? მინდა გითხრათ რომ ჯერ ეს გზა გაქვთ გასავლელი და თან პარალელურად იქნებ თქვენ გადადგით ეს ნაბიჯი და სწორედ ამ ნაბიჯმა მოგიტანათ ეს. აი ესეც საკითხავია, ხო? ესეც საინტერესოა. იქნებ თქვენმა გადადგმულმა ნაბიჯმა მოგიტანათ აი ეს სიტუაცია, რა სიტუაციაშიც თქვენ იმყოფებით. და აქ ერთი ცალი დაგვრჩა ჩვენ. ეს რა არის? მოდით აი ეს იყოს სათაურზე პასუხის გაცემა. და მანამდე კი ამ ხო, აი ეს. ესე იგი, რას მოგიტანთ გადადგმული ნაბიჯი? მოდით ნახოთ. იმისათვის რომ თქვენმა გადადგმულმა ნაბიჯმა რამე ხეირი მოგიტანოთ, ამისათვის თქვენი გონება, თქვენი აზროვნება უნდა გაასუფთავოთ ზედმეტი ნეგატიური ფიქრებისგან. გაჩვენოთ. ნეგატიური ფიქრებისგან. როგორ ფიქრობთ? ხართ თუ არა მდგომარეობაში თქვენ? გამოჭედილი ნეგატიური ფიქრებით თქვენი გონება. ეცადეთ ყოველ შემთხვევაში, ეცადეთ როცა ადამიანი ცდილობს, ის უკვე ნახევარზე მეტი საქმეა გაკეთებული, ხო? როცა მცდელობა არის. როცა იცით რომ თქვენი წარუმატებლობის მიზეზი შეიძლება იყოს ეს. ანუ ესე იგი, რას მოგიტანთ გადადგმული ნაბიჯი? ნაბიჯი, რომელსაც თქვენ დგამთ. როგორ ხედავს ამ ნაბიჯს? ნაბიჯის გადადგმა გინდათ, მაგრამ ვერ ბედავთ. რატომ ვერ ბედავთ? თქვენ უნდებით ფიქრებს. თქვენი დრო მიდის ფიქრებში. გამოსავალი არის ერთი. ნაბიჯი უნდა გადადგათ და აი გამოსავალიც აქ არის. გამოსავალი. რას მოგიტანთ ნაბიჯის გადადგმა? ნაბიჯის გადადგმა მოგიტანთ გარკვევას, სიტუაციის გარკვევას და ამით ყველაფერი დასრულდება. სიტუაცია გაირკვევა ამ ნაბიჯის გადადგმით. რაღაცა ნაბიჯია საუბარი, ნაბიჯის გადადგმა, რომელსაც თქვენ აპირებთ. და ეს ყველაფერს თავის ადგილს მიუჩენს. აქ ჩანს აი ესე, მერვე არკანი, როცა კოსმეური და მიწიერი ენერგიები ერთმანეთთან თანხვედრაშია და გარკვევა ხდება ბევრი რამის.
განკურნება და დადგება კიდევაც თქვენი განკურნება, სულის და სხეულის განკურნება. Ანუ რითი თქმა მინდა, სიმშვიდე მოდის თქვენ ცხოვრებაში. Სიმშვიდე და ის ადგურებს შემოკარგებო თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ მანამდე რაღაც რაღაცები არის გასარკვევი. Რაღაც რაღაცები და ღმერთმაინებოს რომ ეს ყველაფერი მშვიდობიანად დაალაგდეს და მოდით ვნახოთ სალვადორ დალის შევეკითხოთ ისე მოკლედ. Მოკლედ შევეკითხოთ როგორ ხედავთ თქვენ რასაც მოგიტანთ აი ეს ნაბიჯი საბოლოოდ, საბოლოო, აი ბოლო დასკვნა. დასკვნა ვნახოთ ხო? Რასაც მოგიტანთ ეს ნაბიჯი. Nahot, nahot, nabijis gadat, maras mogitant, rogor khedavs. Ai magata tra periodi davasakhelot. Erti tseli, ekusi tve. Nu, ert tselitsatshi, karkit, rogor khedavt, aba ert tselitsatshi, rogor khedavt, tkveni nabijis gadatgmas, gadatgmis shemdeg. Tkveni nabijis gadatgmas ra moqveba ert tselitsatshi. Nu, visats chapikrebuli aqs piradul tiertobastan dakavshirebit. Ai ak chans eseti situatsia sheqvarebulebi gamochnda. Me 6 arkani. Nakhet. Ეს არის ორი ადამიანის შეხვედრა, მათი სიყვარული, მათი გრძნობები. Ეს ვისაც ჩაფიქრებული აქვს პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. Თუ კარიერასთან დაკავშირებით გაქვთ ჩაფიქრებული, რას მოგიტანთ ექვსი თვე, თქვენი ნაბიჯის გადადგმა. Კარიერასთან დაკავშირებით და წარმატებასთან დაკავშირებით, აქ ჩანს თქვენი გადასვლა, ანუ მღელვარე მდგომარეობიდან უფრო მშვიდ მდგომარეობაში, ანუ დამშვიდება. Ну, висат ехла ара гакт эсети сасурвели мდგომარეობა, კარიერის და ფინანსების მხრივ. Დამშვიდება ჩანს 6 თვეში, სადღაც 1 წლის მანძილზე. Висат гакт რაღაცა სასამართლოში საქმე. Аба внахот, როგორ ხედავს 1 წლის მანძილზე. Თქვენ როგორ ხედავთ 1 წლის მანძილზე სასამართლოში? Სასამართლოსთან დაკავშირებით ღმერთი თქვენს მხარეს არის. Მხარდაჭერა, ღვთის შეწევნა. Ხარეს. Ვისაც შვილის ყოლა უნდა 1 წლის მანძილზე ნახოთ. Ვისაც შვილის ყოლა უნდა 1 წლის მანძილზე ნახოთ, აბა შევეკითხოთ. Ვისაც შვილის ყოლა უნდა შვილის ყოლასთან დაკავშირებით აქ რაღაც კარმული ვალები გაქვთ თქვენ თითქოს გასასუფთავებელი და აქა მოვიდა ესეთი არკანი თითქოს გამოლოცვა რაღაც აი ესე ლოცვებია საჭირო. Ну, კარგით, ამას თავი დავანებოთ, ამას თქვენს დაინახავთ, არ არის საჭირო ესე ჩემგანაც გაიგოთ. Და რაც შეეხება აი ამ სამ საკითხს, პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, კარიერასთან დაკავშირებით და სასამართლოსთან დაკავშირებით, ვისაც გაქვთ აი ამ სტრუქტურებთან და აი ამ თემასთან საერთოდ კავშირი, ღვთისშეწევნა და სამყაროს თანადგომა. Დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით. Დიდი მადლობა. თქვენ წინაშე გაიშალა ოშო ძენტარო და სალვადორ დალის ტარო. ნახეთ, აი ეს ორი დასთან. ოშო ძენტარო და სალვადორ დალი. Მე ვიცი, რომ ორივე ძალიან გიყვართ თქვენ, ორივე დასთან. Და მათგან წამოსული ინფორმაციები. Დიდი მადლობა ჩემო კარგებო რომ მიყურებდით და მისმენდით. ვინც გამოიწერეთ ჩემი არხი, ვინც ახლა იწერთ, დიდი მადლობა ყველას თქვენ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ დასვით მოწონება, თითოეული თქვენი ლაიქი. ძალიან მნიშვნელოვანია პირდაპირ თქვენთვის, პირველ რიგში თქვენთვის. აი ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, როგორც მადლიერების გამოხატვა. თქვენი თითოეული ლაიქი აუცილებელია ტაროსთვის, რომ უფრო კარგად იმუშაოს და დაფასდეს მისი აი ეს მუშაობა.
თქვენი ლაიქები, რა თქმა უნდა, ჩემთვისაც როგორც სამოტივაციოდ ძალიან მნიშვნელოვანია და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Mina gisurot jamtveloba, bedinierebă, kargat qopna da khvtishezevna komodet. Momoval shekhvedramde.